ტექნოლოგიების განვითარებასთან ერთად პროფესიების სპექტრი მნიშვნელოვან ცვლილებას განიცდის. ტექნოლოგიური სფეროს პროფესიონალებზე მოთხოვრა მთელს მსოფლიოში და მათ შორის საქართველოშიც მნიშვნელოვნად იზრდება. რომელ ტექნოლოგიურ პროფესიებზე განსაკუთრებული მოთხოვნა და რატომ არის ერთ-ერთ მაღალანაზღაურებად მიმართულებად მიჩნეული მსოფლიოში, აი ამ თემაზე სასაუბროთ დილის შოუს სტუმარია რეედუკეითის აღმასრულებელი დირექტორი ნინა მიქაძე, რომელსაც ვთხოვთ სტუდიაში. მილამშვიდობის ნინა. მილამშვიდობის. დიდი მადლობა სტუდიაში მოგზაურობისთვის, გთხოვთ. როგორია დღეს მოთხოვნა შრომის ბაზარზე ტექნოლოგიურ პროფესიებზე? ამით გვინდა რომ დავიწყოთ, იმიტომ რომ ვიცი რომ ძალიან დიდი მოთხოვნა, მეტიც არ ყოფნის კადრები. აი ეს კიდე შემდეგი თემაა, რომელიც აუცილებლად უნდა გავეხევოთ. დღესდღეობით მსოფლიო ბაზარზე დღითი დღე იზრდება მოთხოვნა, სწორად აღნიშნეთ. 2026 წლისთვის ეს მოთხოვნა უკვე იქნება 4-ჯერ უფრო დიდი იმაზე, ვიდრე ნებისმიერ სხვა პროფესიაზე. აქედან გამომდინარე, ჩვენ უნდა მოვემზადოთ ძალიან ბევრი კადრები, რადგან საერთოდ მსოფლიო სამუშაო ძალ არის 3.4 მილიარდი და ამის მხოლოდ 1%, ანუ 80.7 ტელეშვიდი, აი ესეთია სტატისტიკა. 1%-ზე ნაკლებიც კი არიან ტექ პროფესიონალები და ჩვენ ხედავთ, რომ დღითი დღე უფრო და უფრო ვითარდება ტექნოლოგიები, ეს აჩქარებული პროგრესით მიდის და ყველა არატექნოლოგიური კომპანიაც კი ხდება უკვე ტექნოლოგიური და რაღაც დეტალებს და ელემენტებს ნერგავენ, ხო? ცდილობენ, რომ ეს იქიდან გამომდინარე ხდება, რომ ტექნოლოგიები ამარტივებს ჩვენს ცხოვრებას, აჩქარებს და წევს ღირებულებას რაღაცა სერვისის თუ მომსახურების და აქედან გამომდინარე ზუსტად ეს მოთხოვნა იზრდება და ძალიან კარგი შესაძლებლობაა ეს ჩვენთვის, რომ ეს ინფორმაცია მივიღოთ, გავიაზროთ, გამოვიყენოთ და მით უფრო მეტი ტექ პროფესიონალი გადავამზადოთ და მოვამზადოთ, რაც შეიძლება. აქედან გამომდინარე, რომ ზოგადად ტექი არის ისეთი სფერო, ინტერნეტი ხა ყველგან არის და არ არის მიბმული ლოკაციაზე, აქედან გამომდინარე არა აქვს მნიშვნელობა. ძმართალია, თითქმის ყველგან, მაგრამ გულისხმობ იმას, რომ არა აუცილებელი რაღაც ერთ წერტილში იყო იმისთვის, რომ კონდეს წვდომა სიტყვაზე რაღაც სხვა ქვეყანაში. ანუ შეიძლება ცხოვრობდე საქართველოში, საქართველოს ნებისმიერ რეგიონში და მაგალითად მუშაობდე ამერიკაში. ზუსტად მაგას გულისხმობ. აქედან გამომდინარე, შენ შეგიძლია რომ ამ პროფესიას დაეუფლო, გამოიყენო შესაძლებლობა და სხვა ქვეყნებზე იმუშაო და კონდეს ბევრად მაღალი შემოსავალი, ვიდრე საქართველოს ბაზარი შენ გთავაზობს. აი შეიძლება მიმართულებები. რაღაც თითქოს თავისუფალი არის სამუშაო გრაფიკი, თითქოს ასე ჩანს. კი, ანუ ზოგადად ტექ პროფესიებში ეს არის უპირატესობა, რომ შენ შეგიძლია შენ თვითონ დამოუკიდებლად დაგეგმო შენ გრაფიკი და მთავარი არის რომ მხოლოდ შედეგი დადვანოს. თუ სიტყვაზე შენ გაქვს ერთი კვირა და ერთი კვირის თავზე გჭირდება რაღაც პროდუქტი, შენ როგორც გინდა, თუმცა ბოლო დღეს იმუშავე მარტო და ამ ხრივ თავისუფლება ყველა იმ ტექ პროფესიონალს, რომელიც ზოგადად დღესდღეობით მუშაობს. ანუ მიმართულებები შეიძლება გამოვყოთ განსაკუთრებით მოთხოვნად, იმიტომ რომ ეს ტექიც რაღაც ფართო სპექტრი არ არის, ხო, ვიწრო და ამიტომ რაღაცა განსაკუთრებული მოთხოვნა რომელ პროფესიებზე, რომელ მიმართულებას. ზოგადად ტექი იმდენ მრავალფეროვანი სფეროა, რომ ნებისმიერ ადამიანს საერთოდ როგორი უნარჩვევაც არ უნდა ქონდეს, იქნება ეს რაღაცა კრეატივი, რაღაცა ორგანიზაციული, რაღაცა ტექნიკური, ყველას მოეძებნება თავისი ადგილი. ეს ბევრმა არ იცის და ყველას გონია, რომ რატომღაც მხოლოდ და მხოლოდ რაღაცა მათემატიკა ან ფიზიკა უნდა იცოდო და იმისთვის, რომ ეს სტერეოტიპია, კი, იმიტომ რომ არის იქ რაღაც კრეატიული პროფესიები, მაგალითად 3D გრაფიკა, რომელსაც რაღაც დიდი კრეატივი სჭირდება. ან ჭირდება მათემატიკა, მაგალითად. კი, არ ჭირდება მათემატიკა, ან მაგალითად UI, UX და ასე შემდეგ, ანუ ბევრი ესეთი მიმართულება, რომელსაც შეუძლია, რომელიც შეუძლია ადამიანს რომ გამოიყენოს და შესაბამისად უკვე ეს თავისი ადგილი იპოვოს, ანუ ეხა უკვე დროის ცვლილებებიდან გამომდინარე მიდგომები შეიცვალა და ტექი ცდილობს რომ ამ ყველა ადამიანის უნიკალურობა იპოვოს და მოუძებნოს ადგილი ამ მიმართულებებში. რაც შეეხება ყველაზე ესე რომ ვთქვათ, დღესდღეობით ყველაზე მოთხოვნაც, იქიდან გამომდინარე, რომ რაღაცა უნარჩვევები მაინც ტექში ესე რომ ვთქვათ, ჩამორჩება, ან ცოტა ისეთი ადამიანები, რომლებსაც რაღაცა უნარჩვევების ნაკრები აქვს, ანუ მაგალითად, ეხა წლევანდელი გამოკითხვის შედეგად, აი
ის ლიდერების გამოკითხვის შედეგად დადგინდა, რომ IT პროექტ მენეჯერები, ანუ ეს არის ისეთი ადამიანები, რომლებსაც აქვს ორგანიზაციულიც და დამატებით კიდე ტექნიკური უნარჩვევებიც, არიან ძალიან ცოტა და მათზე მოთხოვნა არის ძალიან დიდი, იმიტომ რომ კიდე კომუნიკაციის უნარიც არის აუცილებელი და საჭირო, რაც ძირითადად იმ დროში, როდესაც ტექში აქტიურად მიდიოდნენ ხალხი, არ ქონდათ და ეს ნაკლებობა იყო. ან მაგალითად კიბერუსაფრთხოების სპეციალისტები, იმიტომ რომ დღეს ჩვენ თუნდაც ამ ომის ვითარება ამ დაგვანახა, რომ რამდენად ძლიერი არის ეს კიბერუსაფრთხოება და ზოგადად რამდენად დიდი ძალა აქვს ხო კიბერ შეტევასაც, კიბერ და თავდაცვასაც. კიდევ წარმოიწია მაგალითად ხარისხის კონტროლის სპეციალისტების პროფესია, იქიდან გამომდინარე, რომ ნახეს რამდენად დიდი თანხების დაზოგვა არის შესაძლებელი იმით, რომ რაღაცა წინასწარ შემოწმდეს. კიდე რომელიღაცა ენებმა კონკრეტულმა, მაგალითად C#-მა, React-მა, Net-მა და ეს C არის ძალიან გრძელი და ყოველს აქვს თავისი მიზეზები რატო და ყოველს. ისიც დამაინტერესებს, აი ჩვენ თქვით, რომ დიახ, შეგაწყვეტა. არა. ჩვენ თქვით, რომ სოფლიოში არის ძალიან დიდი მოთხოვნა ახლა ტექნოლოგიური პროფესიის მქონე ადამიანებზე. საქართველოს რამდენად პასუხობს აი ამ მოთხოვნას? საქართველოში არის დღეს მოთხოვნა ასეთ მიმართულებებზე? და ასეთ კადრებზე. საქართველოში სხვათაშორის ესეთი სიტუაცია გვაქვს, რომ სხვა ქვეყნებმა დაინახეს ქართველი არის ესე როგორც რესურსი. მიხვდნენ რამდენად დიდი შესაძლებლობები შეიძლება შექმნას ამ რესურსმა და რამდენად იაფი არის აქ მუშახელი მსოფლიო ბაზართან შედარებით. შემოვიდნენ რამდენიმე ტექ გიგანტები საქართველოში და ერთ წელიწადში გააორმაგეს ის შემოსავლები, რაც ბაზარზე იყო დანერგილი და ეს შემოსავლებიც რეალურად მაღალ შემოსავლებად ითვლება. საქართველოს ბაზრისთვის ისედაც ორმაგად ითვლებოდა და უცებ ეს კიდე გააორმაგეს. მაგრამ ამის და მიუხედავად ძალიან სერიოზული ესე რა ვთქვათ გადაბირება მიმდინარეობს კომპანიებს შორის, რომ აი ვინსაც წამოვა და აქედან გამომდინარე, ანუ ეს განვითარება და ეს ბაზარზე არსებული ძალა ვერ ეწევა ერთმანეთს, ანუ ამდენი პროფესიონალის გადამზადება ყოველდღე კადრი არ არის რეალურად ხო პროფესიონალები არ არიან, დიახ, ანუ იმის თქმა მინდა, რომ იმდენად სტრაფად იმდენად დიდი ასიმეტრია, რომ გეფი არის, ანუ დიდი შუა ცარიელია, სიცარიელე არის. ეს იქიდან გამომდინარე ხდება, რომ ჩვენ გვჭირდება რაღაცა, მაგალითად ახლა ჩვენ რასაც ვაკეთებ ზუსტად ეს არის, რომ ძალიან მოკლე დროში 6-8 თვეში ვამზადებთ ადამიანებს, ანუ Redcate-ი ამზადებს ადამიანებს იმისთვის, რომ უკვე მათ სტაჟირება დაიწყონ და ეს სტაჟირების ხელფასი არის იმაზე მაღალი, ვიდრე ზოგადად საქართველოში მაგალითად მედიანა ხელფასი არის 800 ლარი და ტექში დასაწყისი საშუალო ხელფასი არის 1000 ლარი, ესეც რაღაც ძალიან ცირია. ზუსტად აქ დიახ. არა, დაასრულეთ და მე. ამის თქმა მინდოდა, რომ ზუსტად აქედან გამომდინარე ან მნიშვნელოვანია, რომ ერთიანად ბევრი ადამიანი გადამზადდეს, ანუ რა მიზანსაც ჩვენ ვემსახურებით, რომ 500,000 ადამიანი გვინდა გადავამზადოთ და საქართველოს შევქმნათ ტექ ჰაბად. იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვნად დაეხმარება არა მარტო ადამიანებს, არამედ ჩვენ ქვეყანასაც გლობალურად, ანუ შეცვლის ადამიანების ცხოვრების ხარისხს. აი ახლა მე ვარ მაყურებელი, გისმენთ და მომინდა რომ ტექნოლოგიურ პროფესიებს დავეუფლო რომელიმეს. სად არის კარგი სკოლა, ვის შეიძლება მიმართოს, სად შეიძლება ვიპოვო? ეს კითხვები გამიჩნდებოდა აუცილებლად, რომ არ ვარ დასაქმებული და მაინტერესებს ეს სფერო და მინდა რომ დავსაქმდე, მაგრამ ამისთვის გავხდე პროფესიონალი ამ სფეროში. და ასაკს აქვს თუ არა მნიშვნელობა? ესეც ალბათ მთავარი კითხვა არის, იმიტომ რომ ვიღაცას ხო, გვიან ასაკში შეიძლება მოუნდეს პროფესიის შეცვლა. კითხვით, ანუ პირველ რიგში სადაც შეგიძლიათ რომ ისწავლოთ, ანუ ესეთი დაწესებულება, მაგრამ მაგალითად ჩვენთან შეგიძლიათ ისწავლოთ იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ შევცვალეთ მიდგომა, სწავლების მიდგომები ამოვატრიალეთ, ესე რომ ვთქვათ, ჩვენი ლოგოც არის ამოტრიალებული Redcate-ის და სხვანაირად, ანუ პარტნიორული მიდგომით უძგებით ნებისმიერ ადამიანს, ვინც ჩვენთან სწავლობს და ძალიან საფუძვლებელია. ჩვენთან სა? Redcate-ში, ანუ ეს არის ესეთი სივრცე არის, არა სხვა რაღაცას მოიცვა. ანუ რა ხდება დღესდღეობით ბაზარზე არის, რომ ადამიანმა იცის კონკრეტულად მაგალითად, რომ ეს აქედან აქ უნდა გადავდგა, მაგრამ არ იცის ამას რისთვის დგას და ჩვენ ზუსტად აი ამ თლიან სურათს ვაჩვენებთ ადამიანებს, ვასწავლით ნოლიდან ნებისმიერი ასაკის ადამიანს, ანუ ასაკზე შეზღუდვა არ გვაქვს, უბრალოდ ჩვენ უფრო კონცენტრირდებით ახალგაზრდებზე, იქიდან გამომდინარე, რომ მათი გონება არის უფრო ღია და უფრო დიდი მიმღებლობა აქვს ახალი ინფორმაციისთვის, ახალი უნარჩვევების გამოსამუშავებლად, რომელსაც ჩვენ დამატებით ბონუსად ვასწავლით ადამიანებს, ანუ მხოლოდ ტექ უნარჩვევებს არ ვუმუშავებთ, ასევე კიდე ჩამოყავს ჩვენ, ანუ იქიდან გამომდინარე, რომ ეს რე
Educate არის შექმნილი პავლემ გელაძის კომპანიის Reinventis მიერ. ჩვენ გვაქვს დიდი ქსელი საერთაშორისო კომპანიების, იქიდან ვიწვევთ დამატებით ეს ბონუსი, ანუ ამაში არავის რა თქმა უნდა, ანუ ჩვენს პარტნიორებს ისე უკეთებთ ამას. ჩამოყოს ეს პროფესიონალები, ისინი უზიარებენ თავიანთ გამოცდილებას, თავიანთ ცხოვრებას, ანუ ძალიან მნიშვნელოვანი, შეიძლება შენ რაღაცა კონკრეტული ტექ უნარჩვევა იცოდე, მაგრამ არ იცოდე, როგორ უნდა მოიქცე სამსახურში, როგორ უნდა უთხრა უარი ადამიანს იმაზე, რის გაკეთებაც არ გინდა. ან აი ესეთი უნარჩვევები ყოველდღიურ ცხოვრებაში არის მნიშვნელოვანი, მაგრამ ეს არსად არის სწავლება და ჩვენ აი ამის ეს ელემენტით შემოგვაქვს, რომ გვინდა რომ ძლიერი პიროვნებები შევქმნათ, რომლებიც შეძლებენ დამოუკიდებლად ისწავლონ. რაც შეეხება ასაკს, ანუ ერთადერთი პრობლემა, რომელიცაც ყოველდღიურობაში ის უფრო სიტყვაზე 35 წელს 55 წელს ადამიანი აწყდება, ის არის რომ ის იმდენად დაკავებულია თავისი ყოველდღიური ცხოვრებით, შვილები ყავს, შეიძლება ოჯახი ყავს, სამსახური აქვს და ასე შემდეგ, რომ ცოტა დრო აქვს და ეს დრო არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ განვითარდე, ანუ უნდა ისწავლო შენ თვითონაც დამოუკიდებლად, უნდა დაუთმო ამ პროფესიას დრო. ანუ შრომის გარეშე არ არის. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. გარწმუნებული ვარ, რომ გარწმუნებული ვარ, რომ უამრავი ადამიანი დაინტერესდა უკვე ამ რეალურად მომავალი იყო დღევანდელ დღეს და სწორედ ამიტომაც შევარჩიეთ ეს თემა. ნინა, უმეს იმას, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან მაგარი გოგო ხარ და წარმატება შენს და ყველა შენი გუნდის წევრს. კი ბატონო.